გამარჯობათ პატივცემულო მაყურებლებო, დღეს მე ვითამაშებ RimWorlds მარტოხელა მეცნიერზე. მეზღაპრეს ავირჩევ Randy Randoms, იმიტომ რანდომზე არის ჩემთვის ყველაზე სახალისო თამაში. აჰა, მაქსიმალური მშვიდობიანი ტომელები, მაქსიმალური სიძნელე, უიმე ტემპერატურა აუცი, მაქსიმუმზე უნდა შევცვალო ეგა. ა ტემპერატურა კი არა, წყლის რაოდენობა აუწია. კაი. მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება ჩვენი კოლონიის დაარსება აქ ყინულოვანი მიწაზე. კარგი აქ იმიტომ იქნება კოლონიის დაარსება, რომ არაფერი არა და ძნელი და საინტერესო თამაში გველოდება. კაი, რელიგია, მოდი, ბუდისტური რაღაც ანიშ მიმდინარეობა იყოს, ინდივიდუალიზმი და всё, მეტი არაფერი. ეხლა კანიბალიზმი ნორმალურად ითვლებოდეს, მონობა ეგეც ნორმალურად, ესეც. იმიტომ რომ ძალიან ძნელ პირობებში ვიცხოვრებთ აქ და დამიჯერეთ დელიკატესი ტარაკანის ხორცი. ძალიან ძნელი პირობებში მოგვიწევს ცხოვრება, ამიტომ დამიჯერეთ ეს. ეხა რას ვაკეთებ, ძალიან საჭირო რამეა. საჭიროა თუ გვამებზე ვერაფერს ვერ უწევს, სამწუხაროდ ტანსაცმელზე არანაირი წესი მონოგრაფია. სიმბოლო მოდი იყოს უბრალოდ წვეთი. რელიგიას ჯერ სახელს აქ არ დავარქმევ და ეს ტიპი მგონი საკმაოდ ძლიერია, რომ გადარჩეს. მაგრამ იქნებ უკეთესი ყავდეს ვინმე. რობერტი არა უკეთესი, მაგრამ ეხა რომ ვაკვირდები, კარგად ხვდები, რომ ვერავე გადარჩება და აი უცბად საბრინა საბრინა ელსონ, საბრინა ელსონი კულინარია კარგად აქვს, ახლობრძოლს კარგად აქვს, თან ოპტიმისტია, ერთადერთი ფემინისტია და მამაკაცებს ვერ იტანს. მატრიარქატი შემილი აქვს, საღადაოდ შექმნა, კარგი იქნებოდა. მაგრამ დავიწყოთ ახლა თამაში. აი პლანეტას დაეშვა ჩვენი მარტოხელა მეცნიერი. პირველ რიგში ჩვენ იმას მოვკლავთ, რა ქვია, კობრას, იმიტომ რომ რა კობრა არის, კობრა ჩვენ თვითონ ჩვენ თავი ვერ გამოგვიკევებია. რესურსებს მოვნიშნავ, რომ აღება შემეძლოს და დავიწყებ შენებლობას. აი ესე დავიწყებ შენებლობას დიაგონალზე, იმიტომ რომ დიაგონალზე ნაკლები რესურსები დაგვეხარჯება და მეტ ფართობს შემოვღობავთ. მოდი ესე იყოს. ეს დიაგონალური ბინა. რატომაც არა. რომბი. ბომბი. საცხოვრებელი ადგილი შემოვხაზე ახლა. გასართობად აი ამ რაღაც მაიმუნობას დავდგავ და შახმატის დაფას. თამაში სწრაფად. არა, თამაში რომ გაუშვა, ეს გაიყინება, ხო ვიცი, ამ თამაში როგორც ა ყველაფერი. კაი, მიდი გოგო, სწრაფად შენი მუშავე. თორე მოიყინები. ა, -1 გრადუსია, კიდევ შეგვიძლია ცხოვრება, ასე ვთქვათ. და რა თქმა უნდა, კიდევ რამე უნდა მოძებნო აქ. საწოლი ჯერ. ა, ერთ საწოლს დავდგავთ და კომოდი და რაღაცები არ გვჭირდება, წარმოებიდან გვჭირდება მარტო ეს ჯერჯერობით. გამოკლებების დაფა, ასე ვთქვათ. პლიტა არ გვჭირდება, უამრავი საჭმელი გვაქვს. საწყობი გავაკეთოთ აქ. უიმე. აქ შემოსასვლელია, მგონი. ო, აქაა შემოსასვლელი. მაშინ შემოსასვლელთან არაფერი არ უნდა დავდგათ, თორე ეს ჩვენ პერსონაჟს შეანელებს. კაია, რომ აქ ანტიკური რაღაც მაიმუნობები შემხვდა. და თეთრი დათვია. თეთრი დათვი სასწრაფოდ უნდა გავატყავოთ, იმიტომ რომ ეხლა თუ ჩვენ არ გავატყავთ მას, საჭმელი სწრაფად გავგვითავდება.
Арара. Джер сахлю давашену. Тетри да ты мой здесь. Ай, хо, тетри дату сец авидет джер санадирот огонд. Чеми мартвелобис кеша ауре персонажс. Срули мартвелобис квес. Брцолис режимში, იმიტომ რომ არ მინდა რამის სული ვიქნას და ა თეთრ დათს უნდა გავარტყათ ეხა. Მაგრამ ისე ვქნათ რომ თვითონ არ გავარტყას თავისი კლანჭები, თორე თუ გავარტყა სადაკო. Сабрина Ардавар, кай, осадако. Гавар, и тетридат, тетридат, гахизиан, да, да, морбис чемске. Все, он да мог лайха, тетридат, вистрапа, торе, да, верхева. Иди, иди. Все, эха гауиксет. А, тетридат, вистрапа. Мивдивар, шемилия, се гауиксет. Танат товария, тетр датус, ай сисхли и харджеба, и груба да кудеба. Да че они персонажи, залианац каргата. Ну, раз к вам даха уно вирбинот, маграм мовитмент. Волос да волос тетр датус кам да гада урче. Тамаши ну пагадит икца. Ам датус кам гаурбиварт да гаурбиварт. Маграм и хаук ой, сак он дистанция за вартром, сирбили шевцует. Вот это Срола Давид, вот идет вот отсюда. Все, мере, он договорится. Все, Вирбиуарт, Вирбиуарт. Садако. Ну, Титхас погодится в Сирбили, мере, горд схедал. Мам Хир Самат, Узар Мазари Татви. Сачу Мелат. Мам Хела Сирбили смере, а садако. Уф. Да как вас трусвало, вер вас трепс, все, все. Могу клацать отсюда, ой. Эх, окой. Да. Все. Мови надирот, радко маунда. Митро. Анда, ара-ара. Он надиреба, аргуинда, митро. Соцхали ромик неба. Упродит хашей нарчун. Шенарчун деба миси хорци. Радсаунда, ара гумену рачкирдес, соцхал стал толепт. Джер-джеробит. Шейлеба чурлобебит аухуйот. Ром продит хас газлос. Рогорц хорцис на джерма. Хорцис на джерим, вам задея сетку. Танак сачмели мартла и джиробс. Эхлак има как у амрави маграв. Эс джер-джеробит. Дату скадмовит антмале. Ум курналот кидеват сром, миси хорци дитха шенарчун дестан курналобис кили гаездеба садакос. Рац цалиян сачиро асет адгилши. Ким гинуарзе ак вирусеби аре мартебат, маграм майнцеха. Так чириян раме гети мохтеба. А, могда уго дату. Ара перие. Могда да могда раукать. Опа. Витау дебахе. Могу цес мале киниче не было. Миди миди страпат кого. Кобра с хорци. У меня ситбоак. Арари ситбоак. Арги ими торо. Шелеба чуэни хорци гапу чудес. Эг нагда таргва чудес. Пикробак патара сацоби гавак эту гвердит. Эсэти. Да, ара, а каргу, ара, кайят, где сад, обисту, саяки, пус. На, кондиционер става, энеб. Армегонарум, кинуар, за момица, да, кондиционер става, энеба, им торо, занц, кинуар, цвереб, сушче, в холме. Так, рага, цаму, ми вида, браки. Кого раси, цвенеб. Сикуди легенда. Если отсюда так вот опереши, когда таца китаса суне было зарматься. Ай, асти курьезы бы сосали дебла, чуя нубрал тау и год. Да, ух, сна там гугосром, эльта дерти отсюда, а кетос эса шенеблоба. Там ушаоба.
Да не лава, что тут база. А киде верти, к вам и бисте через сацкоби и космоди. Фу, ярко мовида. Хега гуита удару гурцхеда у карги. А, гуакак. Сота. Эсса, ама сагара ваше не птмаши. А на мойца. Кинис. Миди, есть супром лишнего лания, я имею в виду саше неба. Если цунда ваше нот страп, то есть рагация. Ак ркинис епс гавак, это маши, ркинис кедлепс. Ркинис кедель тану про камцлея. Акац ркинис кедлепс, то... Выгораем, выгоршем, махцо, с чем там? Базаш. Ай, дзангам мартларом, запхул. Запхули сезон я ирчи автоматурат. Ага. Когда и да, не дату я открою, да? Ой, ца, кваме бимак. Кваме биара, кваме биак. Когда и да, не миди. Образ квамиц, когда и да, не. Там где интернет. А, агар пучу деба гаме. Швениерия. Я сацолис гаагето с когоном. Кинис кареби кучер деба рад кванда. Аргами кур деба верцхлис гаром омицо сакушене блоба исети тиме ситуация. Актуалс мовашуреп, тимитор аргуинда еха тоули сахши. Исра тунда тоули сахши. Цота гада оба гамодис кондиционер сро. Вакене сагац антарктидазе эс раари, маграм. Эге упро регулация икнеба. Ак кинули саэри, ак циви, ак тбили хаэри. Ара, пирикит, ак циви хаэри, ак тбили хаэри. Да, сацан блатас гамовик не маматгис. Кай, вхадав сацан блатар, убрал чеви нахав сакуэпс. Садистики яраор. Маграм дамиджере так, када сарчанет иси тирагацебис, как это вам угидзев, тром. Тауис ассоциреба, ам тамеш персонажа бита нагдатар мугиндебат. Маги томарис бхинуари дзан хардкор. А вам иди дашале гого, дачери хорци. Пуй. Первый рикшим даше висцало, че ми азри, тара гидропоника, арамет аккумуляторы, митор аккумуляторы бис цхало бит, че ше удлепт энергии ше... Ше нахвас аккумуляторы би, вереуко гидропоника. Ну, ой, ванну с собой. Ай, база тут квиса ваша, не? Да, рад к вам, да, электроэнергия кучер деба, а митом давак, а не пкарис электро... Станция, сака? Да, мере нелнела мовала, кеп, миди. Садахо, садако. Манако. Да ресурсы бы страпат он догадал и там, то есть ресурсы бы я маше ушли с без реальших из. И медиар кина мы копат, во. Все, кина с агаргам угаем, что не было бы, что ре заан цота гуак болос, да арминда гау плангу асе, асе страпат, эсэ ти нишнелованы ресурсы. Ра, фу, яргам уви, да. Ай, ай, страпат хорц даушлит, да мере игрове ваше не птамас. Ай, я мисс дашлац момицевс, сухарот. А, да, кондиционер с ваше не птамас, ага кондиционер момента. Расулле сокетепти. Опа, миди, кина гуаку кое.
Всё. Эхла электроэнергияц кое-кнеба да შევძლებთ беднийрат ცხოვრებას. Кнелела гидропоникас რომ გავაკეთებ აქ მოსავალს მოვიყვან და მოკლედ ცხოვრება აქ გახდება შესაძლებელი მეტნაკლებად. Да გამათბობელიც უნდა გავაკეთოთ სწრაფად. Ау. Шенеблобис дабали левелис გამო ვერ აკეთებს. Амдени უნდა ამას. Заинтересован в шенеблобис левеле. Ай, ту багас არ ვერ გავაკეთებ, უბრალოდ დავრჩები ხახამშრალი. А, натурас გავაკეთებ, გავთვები მაინც ტემპერატურაზე. А, 5. Амас აქ 4. 1 შენებლობის ლეველის მჭირდება და შევძლებ მაგის გაკეთებას. გონი რომ გავგზავნო იმის ამოსათხლად. სადა ა? სხვადასხვა საფლავის ამოსათხლად გონი მოემატება. იმედია მართლა მოემატება და ტყუილათა არ დახარჯოს დროს. არ მოემატება, კაი მოგვიწევს ესე კედლის შენების გაუქმება, შენების გაუქმება სანამ აშენებს და ეგრე. ოპა. ვაუქმებთ, რა თქმა უნდა, და კიდევ თავიდან. მოკლედ სამე ვიწვალებ ესე, ვიდეოს დავაპაუზებ. გადავწყვიტე ვერცხლის კარებების ნახევრად დაშენება, იმიტომ რომ მაგაში ნახევრად დაშენებაში რესურსი არ იხარჯება, მაგრამ ღებულობთ ცოდნას და ძლივს ავიყვანე საკმაოდ ცოდნამდე ჩემ პერსონაჟი, რომ ფეჩი გააკეთოს სახში. კედელი მჭირდება სასწრაფოდ. ანუ ვერცხლის კარებს დავდგა რატომაც არა. იდი ვიდი გოგო, დადგი აქ ვერცხლის კარები, საჭმელი არ გაფუჭდეს. კომპონენტები გადაიტანე. Всё, პირველი სერია პატვიცემულ მაყურებლებო. დასრულდა, დროებით. წარმატებას გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ, დროებით ჯიკრებო.